დღეიდან ამ არხზე იწყება ახალი ეპიზოდები, სადაც პოლიციის ცხოვრებას შემოგთავაზებთ, ოღონდ ზვიო და ვალერასთან ერთად. ხალხო, დაწუნებული ვარ, რომ დაგევასებით. მოკლედ, ანუ ეს არის ზვიო. ზვიო, მერე რა ზვიო რო ვარ, შენ ხო ვალერა ხარ. და ანუ ეს არის ვალერა რა. ზვიო და ვალერა, bad boys. დაიცადე ერთ წამი სამსახურის პირველი დღეა, თო მოკლედ, დიახ, ჩვენ კარგად შევასრულებთ დღეს ყველაფერს. მოკლედ ბიჭებო, ცოტა არასერიოზულები კი ჩანხართ, მაგრამ რა ვიცი, ანუ კი ჩააბარეთ ეს პოლიციის გამოცდა და დარწმუნებული ხართ, რომ თქვენი საქმეა? იცით სერ, მე ზვიო რა მაგრად ვთამაშობ პოლიციელობანას. ბიჭებო, ეს არ არის პოლიციელობანას თამაში, ეს ნამდვილი ცხოვრებაა. არა, დიახ, ხო, ეხლა პროსტა ვიდეოს ვიღებდით რა. რა ვიდეოს, კაცო, პოლიციაში უნდა დაიწყოთ მუშაობა. გასაგებია, მაგრამ ანუ ვიდეოს ვიღებდით. ზვიო და იმის, რა ქვია, ზვიო და იმის ვალერას პოლიციის ვიდეოს ვიღებდით პირველ დღეს. ბიჭებო, ფხიზლები ხართ? დიახ, ფხიზლები ვართ აბსოლუტურად. გასაგებია, მაშინ იპატრულირეთ და ეცოდეთ რაც შეიძლება ნაკლები ჯარიმა და წესრიგი ქალაქში, მაინც ყველას უნდა ვაჯარიმეთ პატარა რაიონი. მოკლედ არხზე იწყება ახალი პოლიციის ვიდეოები, სადაც ნუ ნაკლები სერიოზულობა და მეტი ღადაობა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ვართ არასერიოზული პოლიციელები. რას იძახით კაცო თქვენ? არა, უფროსო ვხუმრობ ჩვენ კიდე დამავიწყე ეს კაცი აქ რო იყო რა. კარგით, აბა თქვენ იცით. ზვიო დაჯე მანქანაში. ხელფასი დღის ბოლოს იქნება. არ არის პრობლემა. და ისა მანქანას როდი შეგვიცვლით? ჯერ გვანახეთ რომ რამე შეგიძლიათ. აუ, ჩემი არა და ეხლა ზვიო და ვალერას ესეთი მანქანა ეკადრებათ, მაგრამ არა უშავს რა, ეს არის დღე პირველი და ამ არხზე სავარაუდოდ ეს პოლიციის ეპიზოდები გაგრძელდება 365 დღის განმავლობაში. და ჩვენ ვიქნებით ქალაქში ყველაზე მაგარი წყვილი. ნუ ამჯერად ეს ტიპი აღარ იქნება ნათესავებით მოყვანილი, როგორც ადრე მურთაზა იყო, მაგრამ რა მურთაზა ბიჭო, ზვიო number one. და Black Mamba is number one. დავაი დავჯექით. ზვიო, დაჯე. ეგ არის ძლივს არ მოვიცილით ეს კაცი. კარგად, აბა უფროსო. თქვენი იმედი მაქვს, აბა თქვენ იცით. მოკლედ, დღეიდან არხზე, როგორც უკვე გითხარით, დაიწყება ახალი პოლიციის ეპიზოდები, სადაც ნახავთ ამ ორი ძალიან ჯიგარი პერსონაჟის გახმოვანებას კი არა და განვითარებას. ერთი არის ვალერა, ანუ ვალერას როლს ვასრულებთ ჩვენ და ზვიო არის ჩვენი ძმაკაცი ბავშვობის რა. მოკლედ რო გითხრათ, ეს ორი არიან ძალიან დარტყმული ტიპები. ნუ ვალერა ცოტა სერიოზული როჟაა, მაგრამ ზვიო ძალიან დარტყმული ტიპია, რომელიც ბავშვობიდან ამ ვალერას მოყვება და გადაწყვიტეს, რომ პოლიციაში დაეწყოთ მუშაობა რა. კაპიკი ფული არ ქონდა, თო და რამე ფული მოვაგროვო თქო და სროლები მევასება და ხო ასე ხარ რა. კაი ბიჭო, სროლები რო გევასება, აქ კი არ უნდა ვისროლოთ. კაი, ეხა კაცი არ მითხრა რომ პატიოსთან დაპირებ შენ პოლიციაში მუშაობას. აუ ბიჭო, ერთი სიჯისნაირი როჟა ხო იმენა ყველგან უნდა იყოს და ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქს და მანამდე Black Mambis ბოქსები შეიძინეთ აუცილებლად, რომელიც ზარქუშობ.გ-ზე იყიდება. არ დაგავიწყდეთ შეიძინოთ Black Mambis მერჩი ზარქუშობ.გ-ზე, რომლის ლინკიც აღწერაშია და Black Mambis მერჩში რა შედის? ბალაკლავები, საათები, პოპსოკეტები და ჩანთები. და ვისაც ყველა შეძენა ერთად გსურთ, აჭერთ აი ამას და 165 ლარის ნაცვლად 120 ლარად შეგიძლიათ შეიძინოთ Black Mambis Mamba box-ი, სადაც აბსოლუტურად ყველაფერია. ეს არის სასაჩუქრე ბოქსი, რომელშიც ჩანთაც იქნება პოპსოკეტიც, საათიც და ბალაკლავაც. თუ გსურთ შეძენა აჭერთ buy now-ს, აქ შეგყავთ თქვენი პირადი ინფორმაცია, ნომერი და მისამართი ზუსტად რომ კურიერი დაგიკავშირდეთ, აჭერთ დაბლა pay-ს და შემდეგ უთითებთ თქვენს ბარათს, რომ გადაიხადოთ თანხა ონლაინ. ვინც საიტზე შეძენა არ იცით, შეგიძლიათ ზარქუშობს ამ ნომერზე დაუკავშირდეთ WhatsApp-ზე და დაგეხმარებიან შეძენაში. და Black Mambis ბოქსები ძალიან ცოტაა დარჩენილი, ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ იჩქარეთ, იმიტომ რომ მომდევნო მარაგი როდის განახლდება არ ვიცით. დავაი, წავედით პირველი ვის დაუწერო ჯარიმა, ვინ არ მომხვდება თუ აი გაჩერე. აუ, ეგრევე ვიღაცასთან შემაჩერებინა. კაი, რა რა ქვია, ვალე რაღა იყოს ვიო რა. მაინც. ეს? ხო, გაჩერე. გამარჯობა, კაი კაცი. რა დავაშავე ბატონო? რა დააშავე? რა დააშავე? შენ დიდი ხო რა დააშავე? არა, რამე ხო არ გიდეს ბიჭო ჯიბეში. არა კაცო, რა შარზე ხართ? ჯიბები მომეცი აგერ ბიჭო. ამ მოატრიალე, აბა მიდი. ე, გაგვექცა. ხო გითხარი, ვა! ვა! ერთ წამი, ერთი წამი ძმა. ეგ არის, არ გამოგვიქანა ეგრევე? ბიჭო, დანა უჭირავს ხელში, რა გჭირს თო? ბიჭო, და ხო არ დაგჭირა? არა, ბიჭო, რა თვალი აქვს ამას ნახე თო? გითხარი ზვიოს მაო, სერიოზული თვალი აქვს, ეგრევე დაუმუხა, მე რომ ამას ჯიბეში რამე ექნებოდა. აზი ხარ რა გადავრჩით? ერთი დანა ნახე, დავაი. ნახოთ აბა კიდე რამე ხო არ უდევს ამას ჯიბეში? ნახე, რამე კაი თუ აქვს ეგრევე ამოვაცალოთ ლომბარდში. კაი ბიჭო რა ლომბარდში დაიცადე რა ერთი წამი. რა გვიდევს? ნახე რა. ნახე რა! ის ჟურნალი მომე რამე. კაი ბიჭო, თავი გამანებე. მომე კაი გოგოები იქნებიან შიგნით. კაი ზვიო გეყოს ეხა რა, მორგის სამსახურს გამოუძახოთ. კაი ბიჭო, ერთი ჟურნალი მომეცი. კაი ჰა, აიღე, მიდი წაიღე. ჯიგარი ხარ. გამოუძახოთ იმას რა, მორგის სამსახურს, აქ ერთი დაშავებული კი არა და დაჭრილი არის. მკვდარია ეს უკვე. ხო კაი, მკვდარი რომელიც უნდა წავიყვანოთ რა. აქ რა ხდება? ნახე აგერ რამხელა მანქანა არის გაჩერებული, ალბათ სროლები რო ატყდა მაგ პონტში გაჩერდა. ნახე, მანდაც რამე არ იყოს. ამოაცალე რომ რამე დავალომბარდო. აუ ზვიო, ეგრე გინდა ძმა შენ პოლიციაში მუშაობა? აუ ნახოთ აბა ერთი აქ რა გვიდევს ამხელა ტრაილერში, იქნება რამე მართლა სერიოზული იდოს, იმიტომ რომ ჩვენ ხო არასერიოზული პოლიციელები ვართ და არაფერი არ არის. ზვიო, არაფერი არ არის შიგნით. რამე კაი ჟურნალები არ არის, გოგოები რო იყო შიგნით. კაი ბიჭო, გაჩერდი, არ გიყო მაგერე ეგ. წავედით, ჩვენი საქმე შესრულებულია. დაჯე, მოდი. აუ, დროზე მივიდეთ რა სახლში რა, დავათვალიერო ერთი კაი ჟურნალია. კაი ბიჭო, სამსახურში ხარ ძმა. რა გინდა ბიჭო, პირველივე სამსახურში ეგრევე სერიოზული გამოძახება გვაქვს. ოპა, რაღაც სადღაც ის არის, უნდა გავეკიდოთ ვიღაცას? ვის უნდა გავეკიდოთ, ბიჭო, ვის უნდა გავეკიდოთ, ან ჯათი თუ ძმა ხარ, აუ, აქეთ გამოგვეკიდებიან ტიპები. მართლა ამ მანქანით ვის უნდა გავეკიდოთ, თო? აუ, ჩემი სანამ აგა დავეწევით იმენა სამსახურიდან გაგვაგდებენ. კაი, წავედით, აქ ეს რაღაც ჩავრთოთ. აჰა, რაღაცები არის, სირენაც არ უმუშავებს ამ საცოდავ მანქანას, მაგრამ კაი, წავედით, დავგაზეთ. ვი, ჩვენი უფროსი ეგერ არის. მსოფლიოში ყველაზე ცუდი პოლიციელები მიდიან დამნაშავის დასაჭერად და ავიყვანოთ ეს ვიდეო 10,000 ლაიქზე აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ვიდეოები იქნება GTA 5-ის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასაცილო. ეხა ნახეთ. ოპა, ჩვენ გაგვექცევი ბიჭო? წითელი მანქანა შეაჯერე. დაიცა, გაგვექცა. აქეთ არ იყო ეხლა? დაგაზე. გაზავ ძმა, როგორც მიდის ეს მანქანა ისე მივდივარ მეც და ეხლა იმედი მაქვს დავიჭერ ამას, მაგრამ ის ძალიან ჩქარია ტო. ჩვენ რატომ მოგვცემს მსოფლიოში ყველაზე ნელი შევროლეტი? წავიდეთ, სად არის? აქეთ არის, აქედან უნდა მოუჭრათ, ჩველი გაიწიე. მიდი, ვახ. მაგარია ძმაო, პირველივე დღეს დავამტვრიეთ, აუ, დაკვირხა. აუ. გავიჭედეთ. ვიცი ძმა, რო გავიჭედეთ, ვიცი. მიდი, ეგ არის, დავგაზეთ. ეს ტიპიც გაიჭედა აქ? კი, აგერ არის. ეგ არის, ეგ, მოიცადე. არ გვესროლოს ოღონდ ფრთხილად. ძმა, შეჩერდი. შეჩერდი. შეჩერდი, შენ მამაცაღლო შეჩერდი. ბიჭო, გაჩერდი, არ არის ეგეთ შევარდისყოფა საჭირო. მოდი, შენ თუ ეგ შოკერი ეგრევე ტაკოზე არ გაგიკეთებ, მოდი აქა. კაი, ბიჭო, გაჩერდი ერთ წამს. ძირს. კაი. კაი, აღარ მესროლოთ, აღარ მეწვა დუნდულა. აქ ეწვება ეხა შენ მარცხენა დუნდულას ეგრევე დააკავე. ოხ, რა ტიპი ხარ რა. ვერ ვაკავებ, თო? რა ქენი? მე დავაკავე. მოდი აქ, ეგრე დაკავებული ხარ, შენ გაქვს უმერისი უფლება, შენს მე ნათქვამი ყოველ შემთხვევაში შეიძლება ტუალეტში შენც წინააღმდეგ იქნეს გამოყენებული. რა ტუალეტში ჩემო ძმაო? მაგრამ არ მაკავებთ? რა ანუ რო დაგაკავე მერე ბიჭო განყოფილებაში ტუალეტში ხომ მოგინდება? იმიტომ რომ გაგყუყუდებ მაგ ორი დღის განმავლობაში. რო და არ შეგიშვებ და შენც წინააღმდეგ იქნება ყოველ შემთხვევაში გამოყენებული. აუ ძმა, ამას არ მოусმინო, ცოტა დარტყმულია რა. რატო გარბოდი? რა ვიცი, ძმა, რა გითხრა აბა? ბიჭო, ვის მისდევ, ე? აქეთ მეორეც იყო სადღაც, მეორეც იყო და გაგვექცა. რა მოეჩვენა ამას თო? მოდით ოფიცრებო დააკავეთ აგერ ეს. გადაიწეთ, აუ ეს დარტყმული პოლიციელები არ არიან. რა თქვი ბიჭო? არაფერი, მე მიშვ. შევხვდი 2026 წელს საუკეთესო სკინებით. გადადი კომენტარებში აპენულ ლინკზე და გაიარე რეგისტრაცია და ყოველ ახალ მომხმარებელს CS:GO Fast-ი საჩუქრად გადასცემს ერთ რენდომ кейს უფასოდ და გახსენით Winter კეისები, სადაც შეიძლება უახლესი და საკმაოდ ძვირიანი სკინები ამოგივიდეთ საუკეთესო ფასად. მოკლედ, გამოვუძახოთ ახლა პოლიციას, რო წაიყვანოს ეს. გაჩხრიკავ? რაც მინდა ეხლა მაგას უფათურო ტაკოზე ხელები. ბიჭო, ანუ მარტო მანდ კი არ უნდა უფათურო, გაჩხრიკე რამე ხო არ უდევს. მიდი რა შე. მოკლედ წაიყვანეთ რა ბიჭებო, არ უნდა ამას გაჩხრიკა რა. ვინ არის ესა თო? ანუ სახლში სხვანაირი როჟა იყო და ეხლა აშკარად ძალიან შეიცვალა აქ პოლიციაში. არა ხალხო აღიარე, ჩემნაირი პოლიცია სამე ნანახი გყავთ? არა ძმაო, ნანახი არსად არ ეყოლება, დარწმუნებული ვარ. ნახოთ აბა აქ რამე ხო არ უდევს? რამე კაი თუ არის მითხარი. ნახოთ აბა, ეს რა არის? კოკაინი უდევს ჩემ ეს, რა არის თო? ნარკორეალიზატორია ჩემო ძმაო, ეგრე დააკავეთ. აა ბიჭო, ამოიღე. რა უნდა ამოვიღო ძმა? ნივთ მტკიცებად ჩავაბაროთ გეტოზე. შე ბიჭო, არ უბერავ. ფული არ ვიშოვო ცოტა? წადე ბიჭო, თავი გაანებე მაგას. სო, წავედით, წაიყვანეს ის. წამო. ძალიან კაი. პირველი დავალება საკმაოდ წარმატებით შევასრულეთ რა, გამოძახება. შენ რა შეასრულე, მე შევასრულე თორე. კი ძმაო, შენ მაგარი შეასრულე ეხლა ეს. ვახ, გავიჭედეთ აქ. ბიჭო, წადი ერთი აბა მდინარისკენ ცოტა. მდინარისკენ რა გინდა ძმა? რა მინდა და გადავაყენოთ და უკანა სკამზე გადავიდეთ. რა მინდა ბიჭო, მანდ არ იცი რომ გადააყენებული ეყოლება და დავაჯარიმოთ ხალხი? აა, პრინციპში ხო. ეს უცდელი ხალხი უნდა დავაჯარიმოთ ეხლა აუცილებლად რა. დავაი, წავედით. აქ რა ხდება? პოლიციის დანახვაზე ამან ესე შეაჩერა მანქანა, ხო არ დავაჯარიმოთ? არა. ეს რა დავალება მოვიდა თო? აშკარად შეგეშალა ძმა მგონი რაღაც, თორე ეს სადაა გამოძახება? რაღაც ეშლება თუ ეჭველი, კი. ეს ჩვენი გამოძახება არ არის. გაგვითიშე ძმა. ეს ვისი მანქანაა აქ? არავის, ჩვეულებრივად კომპანიის მანქანები აყენია. It's okay. მოდი იყოს ყველაფერი ასე. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ არ დაგავიწყდეთ Black Mamba-ის მერჩის შეძენა. ვისაც ყველა მერჩი ერთად გინდათ, ბოქსი შეიძინეთ, საკმაოდ კარგი ფასდაკლებაა ბოქსზე, თითქმის 25%-იანი. შენ მათემატიკას მაგრად სწავლობდი, ხო? აუ, გეყოს ეხლა ბიჭო, შენც ანუ შემაჩვიე ენა, თორე და მარტო დავიწყებ პატრულირებას. დავაი, გადამოვედით ესე. ეს ვინ არის? გავაჭეროთ ეს ქალი? რატო უნდა გააჩერო? აქ მარტო რომ მიდის, რამის დადებას ხო არ აპირებს. პიკნიკზეა ბიჭო, ქალი წამოსული აშკარად შეეშვი, გაანები თავი. კაი, დაგასე წინ. ოპა, რადარმა ეგერ მანქანა შეამჩნია. კაი, გავიკიდოთ მაშინ იმას. ანუ ეხლა აქ ჩაგვიარა მანქანა, რომელიც რომელიღაც პოლიციელმა გადმოსცა აშკარად რა და აუცილებლად უნდა გავაჩეროთ ეგ. კაი, წავედით, შეაჩერეთ მოძრაობა ყველამ. ჩვენ მანქანას მასიგნელები რატო არა აქვს? სსპდ. რა სსპდ ბიჭო? სსპდ პ და რას? რა გვაწერია? არა ბიჭო, ანუ პოლიციის დეპარტამენტი. ბიჭო, რამე სხვანაირად ხო აწერია პ დ პ და რამე სხვანაირი ხო არ არის? არა, ძმაო, ეს რა ხდება? ეს კაცი არის? ჩემო ძმაო, რას აკეთებ შუაგზაზე? ვარჯიშობ ძმაო. შენ ძმა თავი რამის ხო არ მიარტყი? არა, არ მახსოვს. ბიჭო, ამას რაღაცა ჭირს ხო სახეზე. არაფერი არ მჭირს ჩემო ძმაო. მოდი ძმაო, აგერ მოდი. გადმომყევი აქეთ გვერდზე. გადმოდი. აი ესე. გადააყენებ მანქანას? ხო ვიცი, უნდა მივლეწო მერე სადმე არა. კაი, მოდი შენ აქ დაჯექი. კი არა და გაჩერდი, მანქანას გადავაყენე მე მაინც ყოველ შემთხვევაში ვინმემ რო არ დაგვარტყას. აი ესე აქ ლამაზად მოვაყენოთ. აუ მაგარი დაიმტვრა ეს მანქანა ერთი თვის ხელფას ჩამოგვაწერენ თო. ჩემო ძმაო, რას აკეთებდი შუაგზაზე? არაფერს. არაფერს, ბიჭო, გინდა არ გალაპარაკო ეხლა უცბად? რას აკეთებდი მეთქი ბიჭო? პირადობა მომეცი აბა ერთი შენი აქ. ეს არის ჰელენ ბორომიერი. რა იყო ჩემი გვარია თუ ის სახელმწიფო? გაჩხრიკე აბა ერთი მიდი. მოგითათუნო ხელები, ოპა, მოდი ვნახოთ რა გიდევს. რა იყო იღლიაში რა სუნი გაქვთო? აი ბიჭო, გაანებე თავი ეს ისა უფლებები შელახვა მაგის. ზიპოს, სანთებელა, დანის რაღაცა აქ და არაფერი ისეთი ხო? სანთებელა რად გინდა ბიჭო, უნდა გადაგეწვა ხო აქაურობა? არა ბატონო, სიგარეტს ვეწევი და მაგისთვის. ჰა ბიჭო, ტყეში ხო არ მედიოდი, ხანძარი გინდოდა გაგიჩინა, არა დაკავებული ხარ ხანძრის მოწყობის გამო. ერთი წამი ძმა, გაჩერდი. ნარკოტესტზე უნდა გადავამოწმოთ. აუ, კარგით რა ბიჭებო, გამიშვით რა. გავუკეთე მერე ნარკოტესტი. ჰა, ეწევი ბიჭო? რამე სხვა არ ეწევი შენ მაიმუნო, ჰა? აუ, ეს იმენა მაგრად ლახავს უფლებებს და არაფერს არ ეწევა. არაფერს არ ეწევი. ცხოვრებით ხო არ კაიფობ ბიჭო შენ ჰა? ხო არ დაგიჭირო მაგის გამო? ცხოვრებით კი? ჰა, კაიფობს ხო გეუბნები აგერ ეს დავიჭიროთ. ბატონო, არ მოусმენოთ ამას ერთი ალკოტესტზეც გაგტესტავთ, მაგრამ ალკოტესტზე რატო ტესტავთ? ნასვამი ხო არ დადიხარ ფეხით ჰა? ქუჩაში ბიჭო. აუ რა კაცია ეს თო. ნასვამიც არ არის. აბა ბიჭო შუაგზაზე რა გინდოდა თო? ჰალუცინაციები ხო არ გაქვს ხო არ დაგიჭიროთ? ბიჭო, გაჩერდი რა. მოკლედ, მეორე ჯერ ქუჩაში ეგრე აღარ გადაადგილდე და კარგად იყავი ეხა. კაი ძმაო. წადი ეხლა დამეკარგე აქედან. ეს რაღაცას აშავებს ვიცი. არ ვიცი ძმაო ეს რას უნდა აშავებდეს, მაგრამ ეგერ ვიღაცაც შუაგზაზე მოდის თუ რა უნდა იმას თო? აი იმას გავუჩერე ერთი წინ. რა უნდა ძმა ამას შუაგზაზე რატომ მოდის? რა გჭირს ძმა დღეს? ესე შუაგზაზე მოდის აქ დაარტყა ამის მანქანა. ბიჭო, ჩემო ძმაო, მოდი აქ. რა შვები ძმა? რა დავაშავე? გადმოდი ბიჭო აქეთ, გადმოდი აქეთ. ერთი წამი რა პოლიციის ოფიცრებო რა. აი ახალბედებო, გადი დროზე. იმენა რა, მეტი ესენი ჩასვეს აქ კაი მანქანაში და ჩვენ გვაბუდიალებენ აქ იმით რაღაც ჯართით. მოდი აქ. რა გინდოდა ბიჭო შუა ტრასაზე? სეირნობდი, არა შენ გასეირნები ხა კარგად. ჯიპები ამოატრიალე აბა ერთი ბიჭო. გაჩხრიკე აბა მიდი. მოდი აბა ვნახოთ იქნება ამასაც აქ ერთი კაი გოგოების ჟურნალები. ჰა ხო არა გაქვს ბიჭო? არა ძმაო. რა აქვს? ნახე. ნახე ბიჭო, ერთი მეც კარგად გავჩხრიკო, იმიტომ რომ ამას არ ვენდობი, მთელი ნარკოტიკების ბუდე აქვს ამას. ნახე ამას დავაი ჩავიდო ჯიპში. რა ხდება? იქითაც ძებნილი ადამიანია. მივატოვოთ ეს თუ რა ვუყოთ? მოდი აქ. კაი, იქით ძებნილი ადამიანი მიდის, გადმოცემული არის. მოდი შენ ძმაო აქ ჩაჯექი მანქანაში. მოდი, მალე, ის არ გამექცეს რა, მოდი. ბიჭო, დაჯე. გაგვექცა ძმა, დაჯე მალე, დაჯე. მოდი. დამიცადე, არ წახვიდე უჩემოდ. წავედით. მიდი ეხა რაც შეიძლება მალე უნდა დავეწევით იმას. რა მანქანით იყო? არ ვიცი, რაღაც პიკაპით იყო, მაგრამ დავეწევით უეჭველი რა, მიდი რა. კი ძმა, ამით ჩვენ დავეტევით მაგას აბა რა. მიდი რა, იქნებ ვიპოვოთ რა და რაღაც დღეს პრემიაზე გავიდეთ რა. გამატარეთ ბიჭებო რა. ბოლოს ამ ადგილას იყო შემჩნეული, კაი, არა უშავს. უეჭველი დავეწევით, მიდი რა. მაგრამ ჩვენს იურისდიქციაში აღარ არის უკვე. მოვაყუმარებთ იმათანაც. კაი, გამატარეთ, აი წინ არის ბიჭო თითქმის ვხედავთ, ოღონდ ძალიან ჩქარა მიდის. მიდი რა. მიდი რა. წინ არის, იმენა ვხედავ, ეხლავე დავეწევი. მიდი. აი ბიჭო, გაჩერდი ერთი წამი. მიდი, ვაწვევი, ანუ ჰაერი გამომდის და მაგით ვაწვევი მანქანას. აუ ბიჭო, ეს ვინ არის, ვინ მეწყვილე მყავს? თო ერთი წესიერი მეწყვილე რა გამიხდა ვიდეოებში, არა ეს არ ყოფილა. მოჩვენებები დაგეწყო, აბა ბიჭო, მივათაგებთ ეს განყოფილებაში, მაინც პროსტო ჯიბიდან ამოვაცალო რაღაცეები. რა რაღაცები უნდა ამოვაცალო ბიჭო ჯიბიდან? ჩვენ გავყიდით რა. პოლიციამ უნდა დაწვას. ჩვენ კიდე მივყიდით მაგას ვიღაცებს. გადი ბიჭო აქედან შენ ხო არ უბერავ. ჩამოვაბაროთ პოლიციის განყოფილებაში. რა უმღამო ხარ რა. ეგ არის, მოვუყვანეთ ესეც განყოფილებაში. ესე აქ შემოვაყენოთ. მოიცა, ჯერ არ გავატანოთ ეს პოლიციას. რატო? მაგრად არ დავბეგოთ. რატო უნდა დავბეგოთ ბიჭო? ბიჭო, ფილმებში ეგრეა და რა ვიცი, მოდი მაგრად ვცემოთ და იქ შევუშვათ რა. რა, რატო უნდა მცემოთ ბიჭო? გამიჭირე ჩემი გამჭვირვებია. ხმა ჩაიგდე ეხა თორე გაგისიე ეგ თავი. გადი ბიჭო, აქედან ვცემოთ, არა ის კიდე. ეს როგორ შევიყვანო პროსტო განყოფილებაში? აქ არ არის ძმა გარაჟი, რითიც უნდა შევიყვანოთ ეს? თუ ამ მანქანით ვერ შემყავს ეს მაინც და მაინც. გადმოდი ბიჭო მანქანიდან. აუ, ჩემი გამჭვირვებია რა. წამოდი აქეთ. ბიჭებო, ეს როგორ უნდა შევიყვანოთ? აი მაქედან. აქედან? რო არ შედის? აი იმენა გოიმები ხართ ეს ახალბედები რა. აი ეხლა ვიღაცას თავს გავუსიებ. აუ, ჩემი ეხლა ამას უთმინე ეს რაღაცეები რა მოდი წინიდან შევიყვანოთ ეს შიგნით ჯობია და დავისვენებ ჩვენც და დაისვენებს ეს საცოდავიც რა. დავაი. და თუ გინდათ ამ ვიდეოების გაგრძელება დაიდოს, ავიყვანთ ეს თუ 10,000 ლაიქზე დააჭერეთ დაბლა წითელ subscribe ღილაკს, იმიტომ რომ წინ ძალიან ბევრი და სასაცილო პოლიციის ეპიზოდები გელოდებათ, სადაც.